განვიხილავთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენს წინა ორ საუბარში ფაქტობრივად მოხაზეთ მაინც კონტურები იმისა თუ რა კალაპოტი შე რა მეთოდოლოგიით შევეწდებით 아레오파გიტული პრობლემატიკის განხილვას პირველ რიგში ჩვენ თვალს გავადევნებთ იმ ფილოლოგიურ კვლევაძებას дац ареопагидикастан да гавширебит цари марта ме 17-18 საუკუნებიდან მოიგებული რა თქმა უნდა ძირითადად штрихებში ვიдре बोलोцлебамდე ამ კვლევას ვუწოდებთ ფილოლოგიურს ამ ეტაპზე თავშევიკავებთ თქვათ რომ ეს იყო მეცნიერული კვლევა რა თქმა უნდა ბევრი მნიშვნელოვანი ასპექტი ჭეშმარიტად მეცნიერულად დამუშავდა მაგრამ ძირითადი ხაზი ჩვენი აზრით ნამდვილად Харвеზიани იყო ممارتულება ორიენტირი მცდარი იყო და ამიტომ ხოლოდ ამგვარი შეფასებით დაგვაკმაყოფილდებით რომ ვუწოდოთ ამკვლევა ზეებას ფილოლოგიურ ტექსტოლოგიური. როდესაც აღვნიშნავთ ძინასაუბარში რომ ჯერ კიდევ ეკლესიის მამათგან შმჩნეულიкна ზოგიराम აუცილებლად პასუხ გასაცემი სირთული არეობაგეტიკასთან დაკავშირებით ამგორ სირთულეთაგან გამოვყავით ორი ეს ორი პრობლემა თანამდევეა 아레오파გიტიკის მეცნიერული ერთი მხრივ და მეცნიერულში ამ შემთხვევაში საკუთრეს საეკლესიო კვლევაძიებას გulismovt და მეორე მხრივ ფილოლოგიურ ტექსტოლოგიურ კვლევაძიებისა თანამდევეა ყველა მკვლევრის ძალისხმევისა მცდელობისა რაიმე সিনათლე შეითანოს 아레오파გიდულ საკითხებში და ამდენად კიდევ ერთხელ აღვნიშნავ თურომელია ეს ორი სიrtული. პირველი, რატომ არის რომ არეوباგიტულის შრომები არის ხსენება 6 საუკუნის დამდეგამდე ერთი და მეორე, რატომ არის რომ ზოგიერთ შემთხვევაში არეوباგიტულ შრომებში თითქოს შეიმჩნევა პროკლედიაдохოსის მე-5 საუკუნის ცნობილი გვიანანტიკური წარმართი ფილოსოფოსის ამათუიმ შრომის ან და ამათუიმ აზრის გამოცახილი. აი ეს ორი უმთავრესი საკითხი. პასუხ გასაცემ маграм відреам сакиц შევეხებოდეთ როგორც აგუნიშნეთ და ამ საგიც და თავისთავად მოხდება პასუხის გაცემა ჩვენ თვალი უნდა გავადევნოთ საზოგადოת არეოპაგეტიკის ახკმა შესწავლა კolevadziebas მე17 მე18 ეპიდა საგუნებიდან მომდინარე მაგრამ მანამდეც წინაピრობები როგორი იყო ფიქრობთ ამგორი განხილვით ჭეშმარიტად გამოიკვეტება ორივე ხაზის საეკლესიო სახთვის მეტყელო და ფილოლოგიურ ტექსტოლოგიურის ორივე ხაზის хирсеба накловане банი сакпис витареба амгурия ареопаगितული шრომები фиксирებული сахит да саколтаут цнобили сахит пирвлат влиндеба 6 საუკუნის დამდექს 5-6 საუკუნეების მიջნის цнобили моноფიზიტი ამას ખાસ უშვოთ მერე გამარდავთ моноფიზიტი თეოლოგიის სევეროს ანტიოქიელის შრომებში თғისათვის უკვე ეს საკმაოდ დამაჯერებლად არის და არგუმენტირებულად არის დასაბუთებული, რომ ის შრომა, რომელიც პირველად გვხვდება ჩვენ ციტატა 아რეოპაგიტული ციგნებიდან, გარzოთ ეს ციტატა არის 아რეოპაგიტის შემოადგენელი პირველი ციგნიდან სათაური სახრწოთა სახელთათვის, ეს ციტატა სევეროს ანტიოქიელის ერთ-ერთი შრომაში მოտնილი მე-6 საუკუნის დამდეგ სკოლისმოს რამდენადაც აღნიშნული შрома როგორც ბოლო გამოკლებებით გაირკვა დაახლოებით 500-510 წლებშია დაწერილი. ეს გახლავთ საერტო ზოგადად საეკლესიო ტრადიციაში პირველი ციტირება არეوباგიტულის შრომებისა. ცოტა მოგვიანებით დაახლოებით 527-528 წლებში იგივე სევეროს ანტიოქიელი თავის შრომაში ქოლა უმოხო ციტადას დიონისე არეოპაგელისგან არეოპაგიტული კორპუსიდან ავრიგად მე-6 საუკუნის დამდე სრულად უეჭველია რომ არეოპაგიტული შრომები უკვე ფუნქციონირებს და გავცელებულია ამის შემდგომ დაახლოებით 5-6 წლის შემდეგ 30-იან წლებში მე-6 საუკუნისა როდესაც გამართა ცნობილი קרება ანტიოქისის ადგილობრივი קרება დიოფიზიტებსა და მონოფიზიტებს შორის აი ესეც საგულისმოვო ამ შემთხვევაში ამასაცხას გავზომთ პაეკრომატას ჟამს სწორედ მონოფიზიტთაგან ხდება მოხმობა და ციტირება არეოპაგიტულის სწავლებისა მეორე მხარეს დიოფიზიტთა მხარეს მართმენდებელთა მხარეს წარმოადგენდა სახელგანთგული წმინდა ეფრემანტიოქიელი რომელმაც გაკვირება გამოთქვა იმის გამო რომ მისთვის ამგვარი შრომები უცხო ნبية მას არ გამოუთქვამს კატეგორიული უარყოფა ქულຸດ გაკვირება გამოთქვა, რომ მისთვის ეშრომები ცნობილი არ არის. აი ეს გახლავთ პირველ გამოვლინებანი არეოპაგიტული შრომებისა საეკლესიო ასპარესზე. აიქრობათა ჟამს თვით სეოროზანტიოქიელის ციტატების აიქრობი ტიხასიათი შრომებშია. დიოფიზიტებს ეპაეკრებ, მართლმადიდებლებს ორბუნებოვნებო სამხсарებლებს ეპაეკრება იგი. ჩვენ რატომ გავუსვით ხაზი ამ მომენტს, რომ პირველად моноფიზიტთა განხდება ციტირება ამ შრომებიდან ამას ხაზი გავუსვით იმ მიზანდასახულობთ რომ წარმოჩენდეს სეკლისიანო მართლმადებლული მოცხრობების და საზოგადოებრივ მართლმადებლური მოღვაწეობის ერთი აუცილებელი ნიშანთვისება რაც სამწუხაროდ ქიანდელ ეპოქებში ზოგჯერ მიჩქмалულია თანამედროვე ეპოქაშიც და რის გარშეც მართლმადებლური ტრადიცია საზოგადოებოდ არ არსებობს ეს გახლავთ აბსოლუტური ობიექტურობა სრული ზედმიწევნითი ანალიზი რაიმე მონაცემისა და ობიექტური დასკვნის გაკეთება მასთან დაკავშირებით ყოველგვარი გარეგანი ფაქტორის გათვალისწინების გარეშე. ამ შემთხვევაში გარეგანი ფაქტორი რა გახლავთ? ძალიან მრავალისმეთყველი და შტამბეჭდავი გარეგანი ფაქტორია, რომ პირველად იმოწმებს моноფიზიტი ავტორი, პირველად моноფიზიტი მოპექრეები საეკლესიო კრებაზე თავიანთი მოძღვრების ხარდასაჭერად იმოწმებენ არეოპაგიტული შომები და ციტადას. პირيكي დიოფიზიტური მხარე გაკრულებას გამოთქვამს რომ ასეთი შრომებია ჩვენ არ ვიცით. აბრიგად მთელი თითქოს საფუძველი იქ იმას გვიკანახებს რომ ეკლესიამ მართლმადიდებლობამ თითქოს არ უნდაცნოს ეს შრომები. 6 საუკუნის დამდე გამდე უცნობია, 6 საუკუნის დამდეგიდან სწორედ მონოფიზიტები მოიხმობენ და პიკროტის მენელიტვის ეს ადვილად დასანახია. რაუნდენ დიდი ალბათობა და შესაძლებლობა იმისა რომ მართლმადიდებლობამ ნატყუარად ناقალბევად ცნონ ეს შრომები, არ მიიჩნიონ რომ ისინი დამძილია და მართლაც спинда дюйс аરોпагилис მიერ პავლე მოციქულის მოწაფის მიერაა დაწერილი მაგრამ რა ხდება როდესაც მართმენებლობა შეוועია თვით წმინდა ეფრემ ანტიოქელით როდესაც აღნიშნეთ კატეგორიულად კი არ უარყოფს მას საკითხი დასვა რა შრომებია ეს ეს არის გამავლინება მართმენებლური სიფთხილისა რაიმე სიახლე ან და რაიმე უცნობი ფაქტი აუცილებლად შესწავლილი უნდა იქნეს ვიდრე აღიარდებოდეს მისი ჭეშმარიტება იყება სწორედ მეექვსე საუნგნის მიწურილიდან აროპაგიტულის შრომების შესწავლა, სახვთის მეტყولو შესწავლა, სამოზღრო ასპექტით. ანალიზი მისი გრძელდება მეშვიდე საუკუნეში, მერვე საუკუნეში და ფაქტობრივად მეშვიდე საუკუნის მიწურულიდან უკვე იკვეთება მართლმადებელ მოძღვართაგან ის უეჭველი დებულება, რომ 아რეოპაგიტული შრომები არათუ არაფერს არ შეიცავს საწინააღმდეგო შეშმარეთის სწავლებისას არამედ პਿਰუგუ, შეშმარეთის სწავლების ერთ-ერთი ფუნდამენტია. ეს შესავლა ხდებოდა ასე ვთქვათ კომენტირების წესით კომენტარებს ურთავდნენ არეოპაგიტულ შომეს მართმენდებელი მოძღვარნი და ეს სორერეს კომენტარების არმოაჩენენ თუ რაოდენ ღrma არეოპაგიტური სწავლება რომ ერთი შეხედვით ზედაპირულად შეიძლება ვინმეს რაიმე მოეჩვენოს შეიძლება მონოფიზიტებ მათკი დაიმოძმონი ის იმიტომ რომ სიღმეს ვერწდებია და გარეგანი სახით მონოფიზიტები და სხვა არაჩეშმერტის სწავლები სამხсарებელნი, რა თქმა უნდა, არათუ არეოპაგიტულ შრომებს საფხტო წერილის იმოცმები ყოველნაიმიძე პავლემოციკულ სახარებას და სხვა. მაგრამ იმოცმები ნაკუთარი მიზანდასახულობის ამერ სიღრმისეული, ანუ ჭეშმერტის შინაარსის დადგენის განეშ. ამგვარადვე და იმოცმებს მათ არეოპაგიტული შრომებით. რამდენადაც არეოპაგიტيكا საკუთრივ წერिती თხាល់სასტილით, ტერმინოლოგიური კუთხითაც უაღრესად ღრმა, უაღრესად რთულია, შესაბამისად, გარკვეული ფრაგმენტის აღმოგლეჯა მისგან და Грма седмицветнити шина арсобриви раобис дадгенис гареше цармодгена შეიძლება ефектори иго зепир сауварши ром диони саубагеле ама самбус моихмун равас магалити та амит титкос сакуттари моцхруба сакуттари мцтари моцхруба შეამткицо მაგრამ сторе рамговоре сихрмсеули шеставла ахструрда мартмендемель моцхურთаган ჩვენ тавасахელევт пирвэлс винс ჩვენთვის სნობილია დღემandelის წყარვევით ამგვარ შესწავლისთვის რომ ასე თქვა გაკადნიერდა დაデვითი მნიშვნელობით შეხება და ასეთ და შეხკადრასეთ შეუუკადრებელ და აღმატებულ სინამდვილეს რაც არეობა გიტული შრომებია ეს გახლავთ იონეს კვიტოპოლელი როგორც ეს განსაკუთრებით ბოლოდროინდელ გამოკლევებში გამოიკვეთა მისი მრავალე კომენტარი მოგვიანებით მიეკუთვნა უფრო დიდ გაცილებ დიდ მოძღვარს, მინდა მაქსიმე ამხсарებას, მაგრამ კვლევა ზეება მაჩვენა, რომ ის კომენტარები, რომლებიც მინდა მაქსიმე ამხсарებას მიეკუთვნება, მიეწერება ხელნაწერებში მნიშვნელოვანი ნაცილის თვალსაზრისით იოანეს კვიტოპოლელის ამ თავის ძროზეც ნომილი მართმადებელი მოძღვრის კუთვნილება. ამას არ აქვს ამ შემთხვევაში გადაწყვეტითი ნიშნობა ჩვენი საუბრითვის, იოანეს კვიტოპოლელმა დაიწყო და გეზიმისა ამგვარ შესწავლას სიღრმისეულ საფუძვის მეტყველო ანალიზს არუბაგიტული შომებისას რომ გამოერквиა რა მოძღვრება ეს ეს შესწავლა განაგძო შემდეგ წმინა მაქსიმემხсарებელმა ჩვენ აღნიშნეთ რომ ბოლო დროინდელ გამოკვლევში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა იოანეს კვიტოპოლელს და მიიჩნევენ რომ მაქსიმემხсарების ავტორობი ცნობილი კომენტარების დიდი ნაწილი სწორედ მას ეკუთვნის ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ ბოლო ხანებში და საერთოდ ეს კლევას ახასიათებს ზეთბეტი აქცენტირება ხდება იოანეს კვიტოპოლელზე sogierti skoliozogierti kommentari rats areopagitlos shromebs ertvis tavisi shinaartsit da tavisi mozgurebit uejvelat maksimeseulia ioanes kwitopolelis მოძღრებასთან მას არანაირი შეხედობა არ აქვს. მაქსიმეს შრომები ჩვენამდე მოგწეულია. მაქსიმეს სახვის მეტყოლო სიღრმე და სირტულე ყველასთვის კარგად არის ცნობილი და ზედმიცენვითთან ხუედრია მის ტერმინოლოგიასთან და მის მოძღრებასთან. მის კომენტარებში, რომლებიც თანამედროვე კვლევაში უკვე ზედმეტი აჟიტირებით ივანეს კვიტოპოლენზე, სწორედ ამ უკანასკნელს განוקუტვნეს. ესეც არის ამ შემთხვევაში ჩვენთვის ძირითადი საკითხი, მაგრამ მაინც აღნიშნოთ, ვიდენდრომ მაქსიმემ ხსარული პიროვნება ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. მაქსიმუმ მართლაც გადამწყვეტი მნიშვნელობის აღმოჩნდა მან შეაფასა თავისი ავტორიტეტის წღალობითაც განსაზღვრა ეს შეფასება როგორც საყოველთა უხასიათისა და განგძობაც მოხდა მისგან შემდგომში ესეთი დიდი მოღვაწის კომენტარებში როგორც გახლდათ წმინდა გერმანოს კონსტანტინოპოლიელი მე შემიძლია საუგუნების მოყვათე თვით მაქსიმემე შევიდა საუგუნის მოყვათე გახლავთ 662 წელს აღესრულა და ფაქტობრივად ამ სამმა მოყვათემ იოანეს გვიტოპოლენმა, სპინდა მაქსიმიან ქصارებელმა, სპინდა გერმანოს კონსტანტინოპოლელმა ამომწურავად ზეთ მიწევნით შეისწავLES და წარმოაჩინეს 아레오파გიტული სიღრმეები, საფვტის მეტყოლო სიღრმეები და დასკვნა და დასაბუთება არის აბსოლუტურად ერთაცროვანი, რომ 아레오파გიტიკა, 아레오파გიტული თხზულებები, ესა მართლმადიდებლური დიოფიზიტური მოძღვრების ერთ-ერთი საფუძვלתა საფუძველი, ხოლო 마თეავტორი წმინდა დიონისე 아레오파겔이 მოძღვართა შორის 오디데시. სწორედ ამ 사이클레시움 მოღვაწეთა აპრობაციის შემდეგ აუპანგიტულმა შრობებმა უდიდესი განცობა შეიძინა საეკლესიო ტრადიციაში, ანუ იგივე მართლმადიდებლო ტრადიციაში, მართლმადიდებული მოძღვრების ისტორიაში, ყველგან ვლინდება უკვე მისი გავლენა გვიანდელ ავტორებთან და ეს გავლენა გახლავთ პირდაპირ შეიძლება ითქვას აი საყოველთაო ტოტალური ყოვლისმომცველი, იმიტომ რომ თავისთავად ეს მოძღვრება იმდენად განშუალულია მთელი სახტო წერილით და შეიცავს თელ სახტო წერილს უფრო ტერმინოლოგიის ენაზე გამოთქმულს შესაბამისად თვითეს ხსულება ხდება შემდგომში გვიანდელ მართმადებელ მოძღართა შრომებში ყველაზე მეტად ციტირებული ყველაზე უფრო გავლენიანი ავტორიტეტული და ეს ვითარება შესამჩნევა საკუთრივ საქართველოსიც რა თქმა უნდა განსაკუთრებით მას შემდეგ რაც მე11 სააკუნის მიწერულში წმინდა ეფრემცირ მ თარგმან არეოპაგიტულის შომემი კომენტარებთან ერთად ზემოხსენებულ პირთა კომენტარებთან ერთად არეოპაგიტिका გახდა მართლაც უაღრესად დიდი უმყარესი საფუძველი ქართულ ხუთის მეტყველ მოღვაწეთა შრომებში. ჩვენ შეგვიძლია მიუთითოთ ეს მოღვაწეები კარგად არის ცნობილია 2-ის სტატია ამათთან დაკავშირებული გამოგონებული თураუden დიდი ადგილი უჭირავს თუნდაც რუსთვლის ვეფხისტყაოსანში არეოპაგიტिका. სხვა რომ არაფერი ორგზის აღსენებული წმინდა დიონისე ამ საქმესა და ფარულსა ბრძენი დივნოს გააცხადებს, ღმერთი კარგს მოავლენებს და ბორცს არ დახფადებს. ან და მეორე ადგილის კიდევ ამ საქმეს მემოწმების დიონოსი ბრძენი ეზროს და სხვა. მაშინ როცა ჩვენ უსწორის ფილოსოზაში პლატონს ხვდებით ერთადერთ სახელ debit თო ამ ეზროს არჩავლეთ რომლის პიროვნება და საერთოდ რაობა ძალიან გაურკვეველია და დიონისი არობაგელი სეგლისო ავტორთა იოანე პეტრიცის თელი მოღვაწეობა მიუხედავადისა რომ განსხვავებული აზრიც არსებობს მაგრამ ჩვენი აზრით ეს სავსებით თვალსნათლივია მთლიანად არეოპაგიტის გახտնობა არეოპაგიტის ერთ-ერთი დიდი ამოშტოება განგძობა ამოყლორტვა ასე შეიძლება ითქვას იოანე პეტრიცის ნააზრევი მოგვიანო პერიოდში პეტრე გელათელთან არის შესამჩნევი ანტონ კათალიკოსთან და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა საკუთრივ ბერძნენო აღთისმეტყველഭാში Arubagitulis shromebis gavlena povel nabidzze, rogorc ukve avnishnet sakhesia. Magra mes arnishnavs imas, rom eklesiis mamebi, romlematz mozgvreba sheiapases, sakutri filologiour istoriour problematikas gvertsulinden. Chven avnishnet ukve rom imave maksimiam varsarebelma miukhedorot imisa ro mozgvrebis martlmadidebloroba srulia zedmitsevni dasabuta mains 2 sirtule ikve zarmuachina. Pirveli ეს უმნიშვნელოვანესი შრომები მართლაც მინდა დიოის არობაგელმა დაწერა ესე იგი პირველ მეორე საუკუნების მიჯნის მოღვაწე მეექვსე საუკუნის დამდეგამდე ის რატომ არცა დარჩა და მეორე რატომ არის რომ соган შეემჩნევა პროკლედიადოხოსის შრომების კვალი. რაც შეეხება ეს მეორე მომენტი, რომ პროკლედიადოხოსის ზოგიერთი ნააზრევის გამოძახილი თითქოს არეობა გიტლის შრომებშიც ისმის, ეკლესიის მომათაგან წარმოჩენილი ეს მეორე სიrtule, ფიქრობთ სრულიად თვალსაჩინოთ გვისაბუტებს ჩვენ რაოდენი განფერადობა, რაოდენ ფართო თვალსაצიერი და დიაპაზონი ხედვისა კონდათ ეკლესიის მომებს, რომ თვით პროკლედიადოხოსის ამ اخлат გამოჩენილი ფაქტობრივად მათი თანამედროვე წარმართი მოცხრის შრომებით kiesedmitsevnit ისონდნენ, თორემ სხვაგვარად, ამგვარად რაღაც მსგავსება არ ამსგავსებდა, ზერდ დააფიქსირებდნენ. ესე იგი, ზერდმიცემნით შეიძლება ყოველიო რაც კი შეიძლებოდა რომ აზროვნებითი პროცესისთვის მნიშვნელოვანი ყოფილიყო ეკლესიის მამის თვალსაჩინერის მიღმა მნიშვნელოვანი არასოდეს არაფერი არ დარჩენილა ჩვენ ამაზე ალერგიის ქონია სხვადასხვა დროს შელობა პუბლიკაციების ორი პუბლიკაცია ამსაგის მიუძღვენით მეનો რომ იყოს სხვადასხვა გაუგებრობანი პაიქრობა იყო ამსაგიტხებსე მიჩნეოდა სამწუხაროდ რომ ეკლესიის მამებ ერთითქოს სრულად დაარყოფდნენ ანტიკურობას ფილოსოფიას აზროვნებას და ფაქტობრივად სექტის დონეზე დახყვდათ საეკლესიო მოძღვრება эгрессодобул псевдоматематидеблებს ჩვენს თანამედროვეებს გულისხმობთ, რომლებიც საეკლესიო მოძღვრების ხρισმეთყელებისა და საზოგადო დოგმატიკის ცოდნას იჩემებენ ასე ვთქვათ. და એમ ამკუთხით რომ თვითონ ეკლესია კატეგორიულად უარყოფთ ეს ყოველიოს. მაშინ როცა ყოველნაბიძე სახეზია და ჩვენ ამაზე ამ რადიოსაუბრშიც გქონია აღნიშნები სათანადო მასალაც, ყოველნაბიძე სახეზია ყოველფრის გაცნობიერება, ყოველფრის შესწავლა ყოვლის მომცველობითი ხედვა, რომ რაიმე ნიშნულოვანიც კი, თათუკიის ნიშნულოვანი აუცხილებდა ქრისტიანულია, ოღონდა არა ქრისტიანულ გარემოში, რაიმე ნიშნულოვანიც კი ამ ხერვის გარეთ არ დარჩეს. და მუხთეს ჭეშმარიტი და მის ხალმის ხალ გამიჯნო араჭეშმარიტისა ჭეშმარიტისგან. აი ეს მხარეც რომ პროკლედიადოხოსის ზოგიერთი ნააზრევის გამოკრთომა თითქოს სახეზე არობაგიტო შვებებში ესეც კი არ დარჩა შეუმჩნეველი ეკლესიის მამებს, ამ შემთხვევაში წმინდა მაქსიმე აღხსარბოს რომელსაც ამაზე საგანგებო აღნიშნა გააკეთა. მაგრამ რას პასუხები გასცა ამ ორივე სირთულეზე მაქსიმემ ჩვენ ამ შემთხვევაში ამას გვერცაულით, თუმდესაც ამ საკითხების განმარტებამ კვლავ ერთაწინა შედა ისოა და მართაც გარგული პასخي მოძემnes იმ ვითარებას, რომ შესაძაც წარმოვაჩენთ აი მაშინ შევეხებით ეკლესიურ პასუხებს ამ ორ სირთულეზე. ახლა განვაგზობთ ქრონოლოგიურ განხილვას არეპაგიტული შრომების საეკლესიო ტრადიციაში გამფენისას, რომ კომენტირება შესაძაც ხდებოდა ამავე დროს, იგი 6-ე-ში მე-7-ე მერვე საუკუნეში, ამავე დროს ხდებოდა სხვადასხვა ენებზე, უკვე ამ შრომების თარგმნა. ერთერთ უადრესית თარგმანი შეສრულდა მე-6 საუკუნეში სირიულ ენაზე. საერთოდ მე-4-მე-6 საუკუნეებში სირიულად უაღრესად ინტენსიურად მიმდინარეობდა საღვთისმეტყველო შრომების თარგმნა არსებიტად ბერძნულიდან. თითქმის ყველა ფერი ითარგმნა ბერძნულიდან სირიულად ამ ეპოქაში. და რა თქმა უნდა, ითარგმნა არეოპაგიტული შრომების, ალბათ სირიული თარგმاني, სხვა თარგმანთა შორის პირველი გახლავთ ქრონოლოგიურად. დაახლოებით მეშვიდე საუკუნეში უკვე ლათინურადაც ითარნა არეოპაგიდის შრომები მქლიანად ბერი ჰილდوئინის მიერ ვაგრესად ღირსეული თარგმანი მიუხედავად იმისა რომ მოგვიანებით მეცხრე საუკუნეში ერთი შეხედვით თითქოს გაცილებით უფრო ტერმინოლოგიური ზერბიცეოვნითობით ხელახლა მოხდა რუბაგიტლის შრომის ლათინურ თარგმნა ცნობილი იოანეს კოტერიგენას მიერ მაინც ჰილდუინის თარგმანს თავისი მნიშვნელობა არ დაუკარგავს თა ჩვენ თვით რომ ზოგ შემთხვევაში ჰილდუინის თარგმანი ტერმინოლოგიური ასპექტით თუ უფრო მეტად არა ყოველ შემთხვევაში არანაკლები ღირსეულობის მქონია ერიგენას თარგმანთან შედარებით ასე რომ მე-7 საუკუნეში უგორგზის თარგმანი 라თინურად მიიჩნევენ რომ დაახლოებით ამ ეპოქაში სომხურიდანაც უნდა თარმულიყო საკუთრივ ქართულად როგორც აგვნიშნეთ მე-11 საუკუნის მიწურულში თარნაצმინდა ეფრემცირის მიერ დაახლოებით 90-იან წლებში და ქართული თარგმანი საერთოდ უნიშოლოვანესია თავისი ტერმინოლოგიური სדვიცევნით ოფიტა და განსაკუთრებით იმ კომენტარებში რაც არობაგიტულ შომებს ertvis საკუთრივ თარგმნის ჩარევით, თუმცა ეფრემცIris ჩარევით, მეორე კომენტარი პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ საკუთრივ ეფრემცIris ეულია და ის თუ არობაგიტული შომების ტექსტს uo agresiz edmizevnitobit targnis <muchos> amtekstze dartul berznul skolioebs yoanes kvitopolelisas maksimian mxareblisas germane patriarkisas pirdapiri gagebit ki artargnis sapudzvlad iqenebs da matze ashenebs tserl saqhtis metqlo ganmartebs ratsuke sakutri miseulia zmina efremtsiriseulia da efremtsire rogorc didi qvtis metqveli areopagetikis didi kommentatori skoliasti chven aiam targmanis sakhit egretsodebuli targmanis sakhit sawsebit tvalnatlis shegvizlia კამჯური თოდ ერთი ნაწილია კომენტარების, ესე იგი ეფრემისეული კომენტარების ეფრემისეული თარგმან რედაქციისა კერძოთეს გახლავთ მეორე აროპაგიტულ წიგზზე რიგით მეორე აროპაგიტულ თხზულებაზე სათავريطე სათავმო თავრობისადის აი ამ წიგზზე დარტული კომენტარების პუბლიკაცია ასევე შესრულებული გახლავთ ანა ჯუმბურიძის მიერ ახალგაზრდა მკვლევარ ანა ჯუმბურიძის მიერ გამოკვლევით ტექსტის პუბლიკაციითა და სქოლიოების ანალიზით აგრეთვე ვრცელი ერმინოლოგიური საფхტის მეტყвело ლექსიკონის დართვით იგივე წესით მზადდება GRETHUE მოდერნო ციგნის საეკლესიო თველთავრობის ციგზე დართული კომენტარების ანალიზი და პუბლიკაცია და ასევე სხვა წიგნებით, რა თქმა უნდა, იgekgmeba, სამწუხაროდ, როდესაც მოხდა არეოპაგიტული შრომების ეფრემცირიセული თარგმანის გამოცემა ქართული, რა თქმა უნდა, რაც შეასრულა დიდი მეცნიერული კვლევა ძიების სიღრმით ცნობილマン კვლევარმა სამსონ ენუკაშვილმა, ამ გამოცემას ერთი არსებიტი ხარვეზი _ქონდა, რომ ის კომენტარები, რაც ხელნაწერებში თანერთვის არეოპაგიტულტა ეს აიეს კომენტარები სამწუხაროდ არ გამოქვეყნებულა და ამ კომენტართა გამოქვეყნება იწება ამჟამად და შესაძლოა ველი ციგნის კომენტარები გამოქვეყნდება ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ 아레오파게ტიკის ქართულენოვანი корпуსის სრული სახით გამოქვეყნებულია ეს თარგმანები თარგმანებს რაც შეეხება მოგვიანო ეპოქაში უკვე მე-16 მე-17 საუკუნებიდან თანდათანობით ხდება დაეჭובה 아레오파გიტული შრომების ავტორის მხრივ არის კი ის მართლაც მინდა યુნის 아레오파გელი რამდენადაც უკვე ყურადღება ექცევა იმფაქტს რომ ადრეულ ეპოქაში ამ ციგნებს არავინ არ ახსენებს, ამ ციგნებს არავინ არ უთითებს. ეს დაეჭובה თანდათანობით ზლიერდება ფილოლოგ-ტექსტოლოგთა შორის და ეს გაძლიერება ეჭვისა წორვალამდე მიდის მე-19 საუკუნის მიწურულს. როდესაც ორი ცნობილი გერმანელი მკვლვარი შტიგლმაიერი და ჰუგო კოხი ალბათ ერთმანეთსაც უზიარებდნენ აზრებს, მაგრამ დაמוუკიდებელ სამეცნიერო შრომებში ფაქტობრივად დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ, მიდიან ertsada imove daskunamde, რომ 아레오파გიტული შრომები არ უნდა ეკუთვნოდეს წმინდა Dionysus-ის 아레오파갈ს, ანუ არ უნდა იყოს პირველ მეორე საუკუნეებისა ამ ეპოქისა, არამედ გაცილებით გვიანდელი დროისა მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრისა. ეს აზრი მანამდეც მრავალ მონკლევარმა გამოიტანა, ამათში ამ აზრში არაა შティგლმარისა და კოხის მოსაზრებათა سیاახლე, თვით რუსულკლევაშიც კი, სмірნოვის ბრილიანტოვისა და სხვათა შრომები ერთპიროვნად იღებენ და ერთცულოვნად იღებენ იმაზრს თუ არობაგიტლის შომები არ ეკუთვნის წმინდა დიონისე არობაგას და ეძიებენ სხვადასხვა ავტორს განსაკუთრებით საკუთრივ რუსულ. კვლავ ძიებაში მე-19 საუკუნისა ყურადღება იყო მიפრობილი წმინდა დიონისე ალექსანდრიელს მესამე საუკუნის მოღვაწეზე და მიიჩნევდნენ რომ აქ სახელის დამთხევამ განაპირობა აღრევა ამორპიროვნებას შორის ხელნაწერებში რომ სინამდვილეში ეს წმინდა დიონისე ალექსანდრილის შომები უნდა იყოსო ფიქრობდნენ რუსი მკვლევრები ესე იგი მესამე საუკუნის შვატლების ზეგლი უნდა იყოს არ აგედიკა, მაგრამ რამდენად სახელემთხევა დიონისე არეოპაგელისა და დიონისე ალექსანდრიელისა, აი ამ სახელთა დამთხევამ გვიანდელ გადამწერებს აფიქრებინათ, რომ ავტორი არის დიონისე არეოპაგელი, შესაძლო არც ახლდაწერებში დაზუსტება დიონისეს ალექსანდრიელისა. მხოლოდ დიონისე იყო, ამიტომ გვიანდელ ტრადიციაში, რომელი ღაც გადამწერა მოინდომა და ე კონკრეტებინა თუ რომელი იყო ეს დიონისე და მან არეოპაგელად კანსაზღურაიკი. ესე იგი რუსული კვლევაც ორიენტირებული იყო იქეთკენ, რომ თმინადი უსევროპაგელი ამ შრომათა ნამდვილი ავტორი არ უნდა იყოს. იგივე თვალსაზრისის გაბატონდა ევროპულ კვლევაშიც და როგორც ვთქვით, მეცხრამეტე სააგונის მიწრუნს ეს თვალსაზრისის უკვე მეორედებულების განუყოფელი ნაწილის გახდა, რომ ქიანდელია, მაგრამ არ ამხოლოდ ამნიშნით, რომ არავინ არ ახსენებს უадრეს ეპოქაში არამედ მეორე ნიშანის გამოკვეთეს, შტიგლმერმანა ყოხმა, და ეს მეორე ნიშანი გახდათ სწორედ ის ანაზეთსა upperBoundით, რომ ცნობილი ნეოპლატონიკოსის პროკლედიადოხოსის შრომების კვალია მათში. აი ეს ჩაეთვალათ ამ ორკლევარს დირსიახლეთ ამის დასაბუთება. მაგრამ როგორც უკვე თქვით, ეს ხარ ეს სირთულე გაცილებით ადრე საეკლესიო ტრადიციაშიც იყო შემჩნეული. ხოლო თუ როგორ შეეცადნენ ამ მეორე თეზის დასაბუთებას ხსენებული გერმანელი მკვლევრები და რა განცობა შეიძინა ყოველივე ამან შემდგომ საუბარში მოგახსენებთ. მადლობთ ყურადღებისთვის.